მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ყველაზე მხიარული, აზარტული, საინტერესო და დაძაბული თამაში ლიფტი. მე თაკო ვარ და მოვასწარი წესების ახსნა. მე-16-დან მესამე სართულამდე. ვნახოთ შეძლებენ თუ არა ჩვენი მონაწილეები დავალებების შესრულებას. გამარჯობა, მე ვარ თოკო, ლიფტების რისხვა. ძირითადად სატვირთო ლიფტები დავდივარ ხოლმე, მაგრამ ეხლა ესე მომიწია. თორნიკე, შემდეგი დავალება შევარჩიეთ სპეციალურად შენთვის და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ დავალებას ძალიან წარმატებულად და მარტივად გაართმევ თავს. ერთი სიტყვით, ეს ორი ნაყინი შენ და მე-16 სართულამდე უნდა მოასწრო ორივეს ბოლომდე შეჭმა. ორი ნაყინი ეხლა მესამე სართულამდე კი შევჭამ, მაგრამ დანარჩენი 13 სართული მშიერი უნდა ვიყო? სახეზე გეტყობა, რომ არ ნერვიულობ. წარმატებები. სხვათა შორის ერთი დუბლი სპეციალურად გავაფუჭე და ერთი ნაყინით მეტი მჭამე. მზად არის შემდეგი მონაწილე. გამოვიშვით. ძალიან ცოტა დარჩა, მაგრამ მე მაინც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან თავისუფლად გაართმევს თავს დავალებას. მოასწრო როგორც თქვი. ყოჩაღ თორნიკე, აბსოლუტურად დარწმუნებული ვიყავი, მაგრამ მაინც უნდა მოგილოცო. შეგიძლია ლაპარაკი, გაღე პირი გვენახე? ნაყინი კი მიყვარს, მაგრამ სწრაფად რო ვჭამე, ცოტათი ტვინი გამეყინა. გადმოგეცემა შენ 4 კინოთეატრის ბილეთი. გაიხარეთ, მადლობა. წარმატებებს გისურვებ და აუცილებლად შემდეგშიც მიიღე მონაწილეობა. კიდე ხო, გვაქვს ქვემოთ და შეგვიძლია გადმოგცეთ. წარმატებები, ნახვამდის. მაგარი თამაშია ლიფტი რა, ნაყინი მაჭამეს, ბილეთებიც მომცეს. ისე უგაცრავად ამ ბილეთებს პოპკორნი მოყვება?